სამართლიანია და იმსახურებდა თუ არა ბაჩო ახალაი დაკავებს. მე ვფიქრობ რომ სამართლიანად დაიჭირეს ბაჩო ახალაი ბატონოთი ვერ მომხსენიებ. Бачу ახალაია და ის სასჯელები რომელიც ეხლა აქვს შემსრულებული ჯერჯერობით უფრო დაუძიმები რა უცებ უნდა დაუძიმონ ეს სასჯელი ჩვენებებს ვიყოდით რა ჩანს აგვარსა კომანჩნია დაგავის მისა სამართლიანი იმსახურება ვიბატონ უსაფრთხო სამართლიანი რადგან ასე ტელევიზიით ესე გამოიცა და ვიცით ინფორმაცია და იმ ამბების შემდეგ არა მარტო ახალაია უნდა გაგრძელდეს და ვინ დასაკავებელია ხალხის პროტესტი ვისაც ვისთანაც ასოცირდება ხო ეს ხალხი ყველა უნდა დაკავებული იყოს ნით რაც დააკავეს უფრო მეცელოდა ხალხი გონია ამის ის ქონდა ამ პარტიას რომელიც მოიდა გრესკებას რა ამას დაუმტკიცედა მომაზონებია ეს რა არის ეს საბავშვი ძალიან ცუდია. აი რო დამტკიცებენ რომ აჩვენებენ რას აკეთებ და სხვა ამბავია, მაგრამ ვიღაცა რაღაცას დაძლევს სისულელეა. ან მეჩვენე რაღაცა თქვი. ფაჩოზე რომელიც თვალითად მინახავს. მსახურება. სამართლიანად მიმაჩნია ახალაიას დაკავება და პატიმრობა სამუდამო უნდა შეეფარდოს იმდენი დანაშაულია ჭადები. მე ასე მჯერავს. სამართლიანი. ჩემის პრეგატივა არა, რა ვიცი, მაგრამ ერთერთი სამართლიანი სამართლოს ამბავია და თუ დანაშაული არა, გაუშვებ. დანაშაულია და იჭერე. ალბათ სამართლიანია. თუ დანაშაულია და საგაებელია რა თქმა უნდა. აუმტკიცებენ ალბათ და დააგავებენ. სამართლიანად მიმაჩნია რა თქმა უნდა, ეს არ იყო პირადი ანგარიშ წორება, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ვიცოდი თავიდან რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ყველა ის ადამიანი დაიჯებოდა, ვინც შეცდომებს უშვებდა და ვინც სუცაქოებს აკეთებდა. და მას შემდეგ რაც დაუმტკიცდება და კი არა და დაუმტკიცდა უკვე ბაჩო ახალაიას თავისანაშორ რა თქმა უნდა უნდა დაეჭირათ. არის არის მსახურები. ახალაიას მოხდა პატრონი.